აუტკლანი გელკლანის წინააღმდეგ მეგობრებო ჯეოელიტი აუტების წინააღმდეგ და ძალიან დაძაბული ბრძოლა გველის წინ ორი უძლიერესი კლანი ერთმანეთის პირისპირ მეგობრებო პირველი ანგარიში გახსნა ჯეოელიტმა და 2-0 ანგარიში უკვე მეგობრებო 3-1 ვნახოთ წარმატებები ორივე კლანს რაც შეეხება მოთამაშეებს მეგობრებო აუტები და ნიაგამი ლაცაბა თემო რუბი უფრო სწორად ჯეოელიტიდან ლუქსონა სერბერო ზარბო ლაშა 7-1 ანგარიში მეგობრებო ჯეოელიტმა პირდაპირ მოიპოვა უპირატესობა დაწყებისთანავე და ნახოთ რას იზავენ ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები მეგობრებო ლუქსონა შესანიშნავი მომენტი მეგობრებო ლუქსონა 3 ქილით სერბერო 2 ქილით ლაშა 2 ქილით ზარბო 3 ქილით 2 ქილით თემო 1 ქილით რუბი საიდან მოხსნა ლაშა მეგობრებო მარა ლაშა აქედან ლაცაბა მოხსნა და 13-5 ანგარიში უკვე მეგობრებო და შესანიშნავია ზარბო შესანიშნავი მომენტი მაგრამ აქედან რუბი მოხსნა კიდევ 14-6 ანგარიში სერბერო არა წაიგდეს ლუქსონა წაიგდეს ლაშა 15-8 უფრო სწორად ხოძია ლაცაბა ვნახოთ რას იზავს ძალიან ლოუა უნდა დასეივდეს HP შეივსოს და ვნახოთ გრენეიდის აუ ცუდა დავიდა ეხა ლუქსონა მოხსნის კი ბატონო ძალიან ცუდად ჰელმეტ შეეწირა სამწუხაროდ 18-9 ლუქსონა ვნახოთ 5 ქილით რაშზე ლუქსონა შესანიშნავია მეგობრებო გიჟია ძალიან ლოუა ლუქსონა არ უნდა გაუპიკოს ჩემი აზრით არ უნდა გაუპიკოს მაგრამ აქედან კიდევ მინუსი ლუქსონას განსასტავი 22 ანგარიში თემოც გამოეთიშა რუბი ოპა გრენეიძე იაგამი ოპა ზარბო მოსგავა და ძალიან ცუდად გილზია შესანიშნავი პიკი ზარბოსგან მეორე კაცი ზარბო რა გიჟია ბიჭო ეს რა გიჟია ჩემი პატარა 10 ქილით ზარბო მეგობრებო 9 ქილით ლუქსონა 7 ქილით ლაცაბა ნახოთ ლაცაბას მომენტები 29-18 დიდი ანგარიშით იგებს ჯერჯერობით ჯეოელიტი მეგობრებო როგორც ხედავთ 11 ქილით ზარბო უკვე სერბერო 4 ქილით შესანიშნავია სერბეროს შესანიშნავი მომენტი დავაფიქსირეთ თუ ლაშამ გამოთიშა იქიდან, ნუ ყოველ შემთხვევაში სერბერო ეს რო დარა და გამოგვითიშეს ლუქსონა 10 ქილით. 15 ქილით ზარბო უკვე, ხო არ გადაობთ ბიჭო ზარბო გიჟია. ზარბო გიჟია, ბიჭო ეს ვინ ყავს, ეს ვინ არის? თემო. 38-23 ორი ქულა აკლია ჯეოელის პირველ ხაზის მოგებამდე მეგობრებო. ნახოთ თემო, ნახოთ ლაცაბა, არა გამოთიშა ლაცაბა სამწუხაროდ. 40-27 გამარჯვა ჯეოელიტმა პირველ ხელში მეგობრებო, 17 ქილით ზარბო, 11 ქილით ლუქსონა, 7-7 ქილი ქონდა აუტკლანელებს, თითქმის ყველას და რუბის ქონდა 6 ქილი. Ну ნახოთ რუინცებში რას იზავენ კლანები. ჯეოელიტი აუტკლანის წინააღმდეგ მეგობრებო რიგით მეორე შეხვედრა 1-0 ანგარიში ჯეოელიტის სასარგებლოდ და ნახოთ რას იზავენ ბიჭები ნახოთ რიგით მეორე შეხვედრაში როგორ განვითარდება მოვლენები წარმატებები კიდევ ერთხელ ორივე კლანს და ნახოთ ზარბოს წინააღმდეგ ორი კაცი -1 ზარბოსგან -2 ზარბოსგან და რა ლოუ დარჩა 4-0 უკვე მეგობრებო როგორც ხედავთ 4-0 უკვე ლუქსონა სერბერო თემო ნახოთ 3 კაცი ყავს ახლა თემოს წინ თემოს გინდა კარგი მომენტი არა გამოპიკოს არაც დიან რუბი შოსარი ლაცაბას კიდევ ახლა ლაცაბას ყავს 3 კაცი წინ -1 ლაცაბასგან
არა, ვერა. გრენეიდი. 9-6 ანგარიში, მეგობრებო, ნახო, ძალიან მაგარი და ძალიან დაძაბული ბრძოლაა თემო. ვაუ, რა ნახტომი, ბიჭო, ლაშასგან რა ნახტომი, ზარბო. 12-8. ლუქსონა. თემო. იაგამი, იაგამი ნახოთ. არა, გამოთიშეს რუბიც, გამოთიშეს ლაშა, მეგობრებო. ლაშას მომენტია, გადმოუხტა. ვერა, რა მოძრაობები აქვს, რა მოძრაობები შესანიშნავია, რომელი იყო ლაცაბა, შესანიშნავი მოძრაობები დავაფიქსირეთ, რუბი, მეგობრებო. 19-13 ანგარიში. თემო. სერბერო. ლაცაბა. ოლალა, რა ამბავი აქ. იაგამი. და 5-17 ანგარიში, ზარბო 8 ქილით, ლაშა 5 ქილით, სერბერო 7 ქილით, ლუქსონა 6 ქილით, იაგამი 4 ქილით, რუბი 4 ქილით, ლაცაბა 5 ქილით და რუბიც 4 ქილით, მეგობრებო. სერბეროს. არა, გამოგვითიშა აქედან თემო ახოთზე. არა, იმენა თემო ხოძეა, მეგობრებო, მინუს 2 და მინუს 3 ვერ გაუკეთა სამწუხაროდ. ეტა რა თამაშია, მეგობრებო, რა დაძაბული ბრძოლა რა ხდება აქ. 32-24 ამასობაში სასტავი და ძალიან დაძაბულია, ძალიან ძალიან მაგარი ბრძოლაა, მეგობრებო, ერთ-ერთი საუკეთესო შეიძლება ითქვას. ლუქსონა. აი ეს არის ბრძოლა, აი ეს არის ბრძოლა. ბრავო ორივე კლანს, მეგობრებო, ბრავო ორივე კლანს. იაგამი. იმენა ერთი წამი არ ჩერდება არც ერთი კლანის, არც ერთი მოთამაშე, მეგობრებო. ერთი წამით და ერთ პიკს არ პატიობენ ერთმანეთს, მეგობრებო. 30-38 ორი ქილი აკლია, მეგობრებო, ჯეოელიც მეორე ფინალში გადასვლამდე. კი, 31-40 ჯეოელიც სასარგებლოთ, მეგობრებო. ჯეოელი გადავიდა მეორე ფინალში, მიულოცოთ გამარჯვება და აუტ კლანს უსურვოთ წარმატებები და მადლობა კლან ტურნირში მონაწილეობისთვის, მეგობრებო. იაგამი 10 ქილით, ლაცაბა 9 ქილით, ლუქსონა 11 ქილით, ზარბო 11 ქილით. ბრავო ბიჭები, ბრავო.